めちゃめちゃライオリー。ハッピーラウンド。Oh, I'm really talking. Okay, Sam, Michael, but only what about only what Christina, she and Messi decide on a story. She and Ruta, that's a story. Yes, it's a lady, yeah. خو مرتا ای شن گوش میناریس کابیتان میوان اشی خان خو کابیتانی شن دو زمان و گوشی کابیتانی خان میده پاتی ویکسه دم میخاره اخلاق خواستن اسمیا گله شوز خواستن شوز میا گله شوز میا گله میا گله ماشا سے موگے سا امیر کھا باتونے مودا باتونے مود کرسی ناشی میشی دے ساجر سوچ کی یار اوتا دا سازیاں دا گوندی მეგობრო ბა თუ იცით ამ საახათოდ ყველაზე ბევრი ფული ვინიშოვა? კი, მე ვიცი, კესარია. როგორ? თავის ბაბუს თვითონ იყო და ასნეგურაჩკარ. მეგობრებო, მე მაქვს ძალიან მაგარი მინიატურა შემდეგ ტურში გადასასვლელად. მიდიანი გამოაცხადე. მოდით ნახოთ მე ნეკროულთა გუნდი მასანკაში. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. დედაშვილებო, მამიდაშვილებო, ბიძაშვილებო. ნაბადის გადასასვლელად კერძის რელსები რომ ადა გვერდზე ბზაკალონდა იქ აკენია კამერები ხო და ბიჭო ვიღაცა ხო ჩამოვიდა ეს ხო და გადმოვიდა ვიღაცა ბიჭი ტიტრიკანა შიშველი გასდია 7 კილომეტრამდე ვიმას რა ვიცი აკა მე და რა მაინტერესებს ეს ბიჭი იცით რა ეს კამერები არ დაფიქსირებს ხო საერთოდ იქ კამერები არ აფიქსირებს ანუ არ იცით ეს ბიჭი ვინა ვა გაშენა ღმერთმა მოდი ნახოთ ძალიან ძალიან კეთილი ადამიანი.
მაგარი ძალიან მაგარი მინიატურაანი გამიცხადები. მოდი ნახოთ მინიატურა კოლხეთის ძნელის ნის კოლხეთის ფეგურთა. გუჩი ახალის მომიდი აგეძლება, აგეძლება 7 8 9 10 პედი ყოჩა. თეორია იცი ძო აჰა შეპრაქტიკა. მიდი მოწმე. მანსანგას გადაშენება არ ემუქრება. ამიტომ მე მინდა მას ხელი გაუწოდო და მადლობა გადაუხადო. ტაში. ჩემპიონი გურამ ნანეშვილი.